Batumis საერთაშორისო აეროპორტში მიმართულებების საერთაშორისო ვიზიტებისა და ფრენების რაოდენობა გაზრდილია. Აჭარის მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემით განხორციელებულია 711 საერთაშორისო ფრენა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1.14%-ით მომატებული. Არსებული მონაცემებით ივნისში 12 ქვეყანაში დაგეგმილი ფრენების რაოდენობა 360 შეადგენს, რაც გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით 42%-ითაა გაზრდილი. Ბათუმში ჩვენ მუდმივად გვემატება ფრენები და მიმართულებები და თუ შევადარებთ მაგალითად მიმდინარე წლის ივნისისთვის სიხშირე, რომელიც შეადგენს 360 სიხშირეს საერთაშორისო ფრენებისას თვეში, ეს გახლავთ დაახლოებით 40%-იანი მატება 2019 წლის მონაცემთან შედარებით. Უნდა აღინიშნოს, რომ ახალ მიმართულებებს რაც შეეხება, ჩვენ დაახლოებით 25 ივნისს უკვე Fly Dubai განაახლებს გაერთიანებული საამიროებიდან ფრენებს კვირაში 4 სიხშირით, რაც ასევე მოგვცემს საშუალებას, რომ რეგიონს პირდაპირი ცდომა ჰქონდეს უკვე ორის ქვეყნებთან.